ნინო, ხელამოცლით რაზე ხარ? რატო არ მიდიხარ სახლში? ისე მინდა წასვლა, ფენას ხავს. და თხოვე რომ გაგიშვას. წინაზეც თხოვე და ეხლაც. აი რა არის ახლა ეს რა ბავშვს ხელამოცველია? არ უშვა. სახლში გინდა წასვლა? სახლში გინდა. გინდა სახლში წასვლა? თქვი, მე მინდა სახლში. გინდა სახლში წასვლა? ჩადე. თქვი რომ მე მინდა სახლში წასვლა. მინდა სახლში წასვლა. ბექ სახლში წასვლა გინდა? არა. სახლში წასვლა გინდა? თქვი მე მინდა სახლში წასვლა. მე მინდა სახლში წასვლა. ჩემ ყველა დაესწრო. გვანცა სახლში წასვლა გინდა? არა. ქეთშე? მარიკა, სახლში წასვლა გინდა? თქვი მე მინდა? მე მინდა სახლში გასვლა. სახლში წასვლა გინდა? თქვი მე მინდა სახლში წასვლა. ნინ შენ გინდა სახლში წასვლა? მე მინდა კლუბში.